Tamasha se art FM-ის დროს დადგა ფორტუნას ეთერში. Როგორი ოჯახი გვესტუმრა art FM-შის. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ წინა საახალწლო განწყობა გვინდა რომ შევქნათ და ამისთვის დამეხმარეთ და აი ეს არაჩვეულებრივი არსება მომიყვანეთ სტუდიაში სტუმრად. მოდი ჩვენთან, მოდი და დაგვენახე, იმიტომ რომ art FM-ის მსმენელს უყვარს ყველა და ყველაფერი, განსაკუთრებით შემოქმედი. აი თურმე, ვინ ყოფილა და გაგაცანით აი ახლა ოთოს და სოფოს უსაყვარლესი არსება, რომელიც ორი წელია ულამაზებს მათ ცხოვრებას და რას აკეთებენ და როგორია მათი სიყვარულის ისტორია, კონკრეტულად გულისხმობ სასიყვარულო სხვადასხვა ორიგინალურ სიურპრიზებს, ამაზე აუცილებლად ვისაუბრებ. მანამდე კი ჯიუტი ემოციური მარტივად ფეთგებადი მეგობრებისთვის ყველაფრის შემძლე, აი ასე გახასიათებენ, ეჭვიანი და პროფესიით ეკონომისტი. ეს არის ჩვენი საყვარელი ოთო ნიუსაძე. ეს არის ყველა თითოეული ფრაზა შენი უახლოესი მეგობრებისგან და საბოლოო შემოგითვალეს, რომ ძალიან უყვარხარ ყველას და ამაყობენ შენით. სოფოზე ცოტა ხანში გადავინაცვლებ, ზოგადად ესე იგი უნდა დაგვეთმო სოფოსთვის ასპარეზი, იმიტომ რომ სოფო არის მართლაც განსაკუთრებული მსახიობი პირველ რიგში, ახლა უკვე მომღერალიც ესე გამოდის, იმიტომ რომ არაერთი დუეტი ჩაგიწერიათ, როგორც მე ვიცი და გარდა იმისა, რომ შვენივრად ეუფლება თავის სამსახიობო კარიერას და ახლა უკვე ეს ბოლო პერიოდია კოვიდის გადამკიდე უკვე აღარ ვიცით ვინ რა პროფესიის ვართ და ასე და ასე შემდეგ, თუმცა ალბათ დაბრუნდება ძველი დრო, ან ახალი განსაკუთრებული და გამორჩეული დრო, მაშინ როდესაც სპექტაკლებზე დიდი სიამოვნებით მე პირადად დავესწრები ყველა სოფოს ყველა სპექტაკლს. ოთო, მოდი დავიწყოთ შენით ამ კონკრეტულ შემთხვევაში. მოგესალმებით, ყველას პირველ რიგში მიხარია ყოველთვის თქვენთან ერთად ყოფნა. დაჩით და ვიყავით ჩვენთან ერთად. მე პირველ რიგში მინდა რომ საახალწლო განწყობა შევქნათ, იმიტომ რომ ნეგატივი სადაც ბინდა. ჯინგლ ბელს დავიწყო. ხო, სიმღერით და სხვადასხვა ემოციური ისტორიებით, თუმცა მანამდე რა თქმა უნდა არსებობს ძალიან ბევრი ესეთი დეტალი, რომელზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება. ხო, ყველაფერი არც ისე მარტივადა, ჩვენ გვეცინება ვართ კარგ განწყობაზე, მაგრამ ამ ჩვენი სიცილის და კარგი ხასიათის უკან ძალიან ბევრი პრობლემა ნერწყვი გადაგცდა, ხო? არა, ძალიან ცუდი თვისება ეს თამბაქო და ხო, ანუ ამის ბრალია და ამით კიდევ ერთხელ ვურჩევთ ჩვენს მსმენელებს, რომ რაც უფრო ჯანსაღი ცხოვრებით იცხოვრებენ, ამაზე ცუდი საქციელი ცხოვრებაში არ ჩამიდენია და ვარ ძალიან გაწამაციაში და ვებრძვი ძალიან ბევრს და იმედია აქაც მოვიპოვებ გამარჯვება. შენ ისეთი მეორე ნახევარი ყავს, მე მგონი რომ ბრძოლაც არ გჭირდება. ეს მწეველი ყავს და აჰა, ვაშია საქმე. კარგი, ახლა უკვე ვისაუბროთ სწორედ იმ. აბუე, ჩემი გვისმას იქნებ რა შეიძლება. ეგეც არის. მაგრამ ჩვენ ვიხუმრეთ. მოკლედ, რაც შეეხება პანდემიას, რა პრობლემები შეგიქნა? აი პირდაპირ პრობლემები შემიქნა კი, რომ ზოგადად გავჩერდი, აი აბსოლუტურად პირდაპირ მნიშვნელობით. ზუსტად ის ასაკი მაქვს ხა, როცა ბევრი რაღაც უნდა შევქონა და ძალიან ბევრი რამ უნდა ყოფილიყავი და ზუსტად მაგას აქში გავჩერდით, ა ნუ ზოგადად ჩვენი ქვეყნის ისტორიასაც რო გადავხედოთ, 31 წლის ასაკში რავი სამი ომი უნახე და პანდემია და კიდე რამდენი რაღაც და ანუ თვლი რომ ძალიან, ანუ მე სხვანაირად უდგები ამ ყველაფერს, ეს ყველაფერი ძალიან ცუდია, მაგრამ თვლი რომ საინტერესო ცხოვრება გვაქვს რა, ანუ ორი საუკუნეს მოვესწარით ერთად, ნახეთ არაერთი რაღაცა ეპიდაფეთქება, ნახეთ თურმე რა საშინელება ყოფილა პანდემია, მაგრამ თვლი რომ ქართველები ნავარჯიშები ხალხი ვართ რა, რაღაც გაჭირებაში ვიცით თავის გატანა და ერთმანეთის გორჩი დგომა და თავარია რომ აი ამ კუთხით ყველაფერი რიგზია და ყველაფერი კარგად არის და ყველანი ვცდილობთ ერთმანეთის გორჩი ვიდგეთ. მე ამ ერთულოვნებას დღესაც ხედავ და დარწმუნებული ვარ რომ 2020 ეს რაღაც ჯართი წელი წავა და მოვა ძალიან კარგი და ბედნიერი 2021 წელი. და სოფო, მე მაინტერესებს, რადგან ოთომ უკვე გვიპასუხა ასე თუ ისე, რა გავლენა მოახდინა პანდემია მის შემოქმედებაზე, რომ ყველაფერი გაჩერებულია და თქვა სხვადასხვა. კიდე არის წუწუნა, როგორც უნდა ეწუწუნა, მაგრამ ეს თვითონ პიროვნულად არის ისეთი, რომ აი მე გვერდში დგომა ვიგრძენიო და ძალიან ბევრი სხვანაირად საუბრობს ოთო აი ამ პანდემიის პერიოდზე და თუმცა ძალიან კარგი რომ შენ აი ესეთი პოზიტიური კუთხით შეხედე ამ ყველაფერს. ოფო, რა შეგეხება შენ? მე ვიცი რომ თეატრი დახურულია, რეპეტიციები არ მიმდინარეობს, გასაგებია სოფლიოში პრობლემებია, აქედან გამომდინარე არ მხოლოდ საქართველოს შეუქმნა კოვიდმა პრობლემა ხელოვანებს, თუმცა შენი კონკრეტული აზრი მაინტერესებს. თუ ხედავ რაიმე გამოსავალს, ვთქვათ, პროფესიის შეცვლაზე ხომ არ გიფიქრია? პირველ რიგში მოგესალმებით ყველას.
Radkmanda, ყველა სფერო ძალიან დაზარალდა ამ COVID ვითარებაში, მაგრამ რეალურად თეატრი დაზარალდა ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ზაფხულში გაიხსნა სივრცეები, სადაც მომღერლებს საშუალება ჰქონდათ, რომ კონცერტები ჩაეტარებინათ, თეატრი დახურვის დღიდან დღემდე ერთი წუთით არ გახსნილა. Да, ძალიან стрессуულია სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ აი რა ვიცი, ჩვენ სახეობები სპექტაკლით ვიკვებებით და მე რე ჩვენ პიროვნებებად ესე ვყალიბდებით ცხოვრებაში და ეს ხელს გვიშლის ყოველდღიურობაში. გამოსავალს ვერ ხედავ, გარდა იმისა, რომ აი რა შეიძლება რომ მოხდეს, სამი სკამის გამოტოვებით დაჯდნენ ადამიანები, მაგრამ რეალურად ესეც რისკს შეიცავს, ჩემი აზრით. Амитом ვფიქრობ, რომ გამოსავალი ის არის, რომ ადამიანები ერთმანეთს თუ გაუფრთხილდებით, დავიცავთ სოციალურ დისტანციას, დავიცავთ ყველანაირ რეგულაციას, წავა ეს ვირუსი ერთხელ და სამუდამოდ როგორც იქნება მალე და ჩვენს გვეშველება ყველას. დროულად მოხდება ეს ყველაფერი, თუმცა საერთაშორისო სხვადასხვა საინტერესო სტატიებს, როდესაც ვეცნობი ხოლმე უცხოენოვანს, უფრო სწორედ კონკრეტულად კულტურის სფეროსთან დაკავშირებით, 2022 წლამდე რეალურად არ გეკბავენ არაფერს ისეც, რაც იქნება მასშტაბური, მაგრამ ამით არავის არ მინდა რაიმე ნეგატიური განწყობა შეუქმნა, თუმცა შეგუება კარგია უკვე, რომ რაღაცა ზეგუები, რომ თუ რაღაცა კარგი იქნება და თუ არა და ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ინფორმაციაც მოსმენილი გვაქვს. ესეთი ტიპი ვარ, რომ ანუ ყოველთვის მზადოა რა, ყოველთვის. მესმისოთო, ძალიან კარგად მესმის, რატო საუბარია. მიუხედავად იმისა, რომ ვერც კი წარმოვიდგენდი თუ ცხოვრებაში ვერ ვიმღერებდი რაღაც პერიოდი ან ყოველას. ჩემი მუსიკა. და იმას წარმოიდგენდი, რომ შენი ძმაც გვერდში დაგიდგებოდა, სოფოს სიმღერას დაიწყებდა და რა ვიცი მე თუ სათა. ამდენი კონკურენტი თუ ოჯახში მოყოლებოდა, ვერ წარმოიდგენდი. ხო, აი ზუსტად არაერთ ინტერვიუში გითქავს, რომ ყველაფრისთვის მზათვარ ამათთან კონკურენციისა და პანდემიისთვისაც. გასაგებია, სიყვარულის ისტორია, რომელიც 2015 წლის 25 აგვისტოს დაიწყო, ოთოს კონცერტის დროს, მაშინ როდესაც სცენიდან ოთო მღეროდა და სოფო ქვევიდან ასევე უმღეროდა და ყოველ საბოლოოჯებში რა მოხდა და როგორ მოხიბლე ხა ამაზე არაერთხელ დაწერილა და არაერთხელ უთქვამს, როგორ ინარჩუნებთ აი ამ ტკბილ ოჯახს, იმიტომ რომ ვიცი ორივეს გაქვთ განსხვავებული ხასიათები, საინტერესო ხასიათები, თუ შეიძლება ასე ითქვას, გადაცემა ამითი დაიწყე და რა არის ის რის გამოც ხართ ბედნიერები. მე ერთ-ერთ გადაცემაში ისიც მოვისმინე, რომ აი ქორწინებაში რამდენად ბედნიერი ხარ და გიჟებივით რომ გიყურებთ და ამ დროს თურმე პასუხი არის საერთოდ სხვა, იქიდან გამომდინარე იყო ეს პასუხი, მაგრამ მე მაინტერესებს აი ამ სიყვარული წარმატების ისტორია. ანუ ზოგადად ვიტყვი, რომ ჩვენი ამდენ წლიანი თანაც ხოვებს უკვე, ანუ ოფიციალურად ცოლქმარი ხარ ახლა? ოფიციალურად ცოლქმარი? აა, არ ვართ ოფიციალურად. აა, კიდია რა, 5 წელი გავიდა. ხო, არა, ანუ just married არ არის? რა უკვე 1 წელია იუსტიცია დაკეტილია და რა გავაკეთე? არა, შეგიძლია ჩაეცადო. მე ვიცი ეს ონლაინ პანდემიის დროს ცოლი მოვიყვანო გამა. კარგი, ეს ხუმრობა რა თქმა უნდა, ხო? ანუ ხო, ოფიციალურად ცოლქმარი ახლა რაღაც საბუთებით ცოლქმრობა ამ ჩემს არ აქვს მაგას მშვიდი. მე მგონი არც არავისთვის აღარ აქვს უკვე ამას მშვიდობა. რა ვიცი, რა. თავარია იყოს სიყვარული. სოფო. ხეთ ნოტარიუსთან მივიდეთ და იქ ვქნათ, მაგრამ ანუ მე ვიტყვი იმას, რომ აი როგორ გამოგდითო რა ეს თანაცხოვრება და ანუ უკვე წლები გავიდა რა, ანუ არ არის ცოტა 6 წელი და ვიტყოდი იმას, რომ ამ 6 წლის განმავლობაში ერთხელა ყოფილა ჩემს ოჯახში, ჩვენს ოჯახში რაღაც ან განხეთქილება, ან ჩხუბი, ან ისეთი სერიოზული გამათი, რომ აი თუნდაც ერთი დღე ერთმანეთს არ დავლაპარაკებოდით, ანუ ამ სურსისულელე და სიგიჟეთ მომაჩინე, ანუ იმ ადამიანთან ისეთი ჩხუბი და ისეთი კამათი, რომ მე რაღაცა კუიები არ ელაპარაკებოდა თვეები და მე შესარიგებლად დარბოდე და 1000 რაღაცა რა, ანუ ვაბალანსებთ ერთმანეთს. თუ ეგეთი რაღაცები ხდება, იქ ესე იგი იქ რაღაც სხვა პრობლემებია უკვე კიდე რა და ეგ პრობლემები საბედნიეროდ ჩვენ არ გვაქვს. ძალიან მიხარია სოფო. ურთიერთობაში არის მთავარი. ვინ არის დომინანტი? თუ შეიძლება ასე ითქვას, მართალია ცოლქმრობაში და სიყვარულში და აი ეს განსაკუთრებულ ურთიერთობებში არ არსებობს ის უფრო მეტად თუ მე უფრო მეტად, მაგრამ ვინ მიდის ყველაზე ხშირად დათმობასა? მე. მართლა არ მეგონა. იმიტომ რომ ოთო ისეთია, რომ რაღაცა ისე გატაროს. ოთო ფეთქებადი ადამიანია, იმის ძალიან ზრუნველი ადამიანია, აი ზებზრუნველი ადამიანია, მაგრამ არის ფეთქებადი, ეს მისი ხასიათია. რაღაც რა უცნობია. ანუ აი ოღონდ არ ჩხუბობ. ანუ ჩემთან მიმართებაში კი არა, ზოგადად
ფეთქებადი ადამიანი. აი, პატარა რაღაცაზე შეიძლება ძალიან მოეშალოს. ეხლა რომ წამოხდეს უცე. შეიძლება თათა რაღაც. გიჟიკია თქვა. ანუ გიჟიკია თქვა თათა ფეთქებადი. ფეთქებადია, როგორ მოგეფერა. ხო. ხო და ეს არის რა. მერე როგორ ბალანსდება ეს ყველაფერი, რომ მე ვხვდები, რომ აქ სერიოზული არაფერი არ არის. არც ის გაბრაზდა სერიოზულზე, არაფერზე და შეიძლება რომ დაწყნარდე ძალიან წყნარი და მე თვე ხა ავყევი და მე და ეხლა და აი და კივილ-წივილი დავიწყე. ეს არ არის ურთიერთობა, ეს არის მაშინ ჭიდილი, ყველამ თავისი უნდა ამტკიცოს, ხან ერთი უნდა გაჩუმდეს, ხან მეორე, სხვანაირად არ გამოვარა. ხან ვეჩუმდები, ხან ეს ჩუმდება. ხან მე ჩუმდები და ესე რა. ხოჭა, ძალიან კარგი გოგო. აი თურმე სატყოფილო მთავარი ამბავი. ხო, თავარი ოჯახში არის ქალი, რა სიმართლე თუ გაინტერესებს. არ მინდა რა ეს გენდერული ბალანსი გაიწეს. არა, არანაირი მოთხით რომ ანუ დათმობებზე ქალი უნდა წავიდეს, ვერ მიხვდი რა თქვა, ესე. არ მინდა ხა ეს გაკიდე გამახლებს. და ის კი არ თქვა. აი ნერვები მომიშალე თვითონ. კარგი, სანამ წამოხტები, მინდა მოკლედ მოგაყოლოთ რა იყო ის განსაკუთრებული, რამაც მოგხიბლა, ამას არ ვიკითხავ, ზოგადად აი რითიც ყოველთვის აღფრთოვანებას იწვევს სოფოშენში. კეთილია. ძალიან კეთილი ადამიანი, რომ ლამაზი როა და ამითი რომ თავიდან ყურადღება ამითი რომ თავიდან რომ ძალიან დიდი ყურადღება მიექცია, რომ ძალიან ლამაზია. ეგ მოწოს და რაც ყოველდღიურად აი მერე თანაცხოვრებაში ყოველდღე რაღაც საბავს მიჩენს, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც მართლა მინდა რომ ჩვენ გვერდით იყოს, არის ის, რომ ძალიან კეთილი ადამიანია რა, ანუ აი ყველა ეცოდება, ყველას დედა ტერეზა ეს არის, ყველაზე ეს ნერვიულობს, ყველას მაგივრად ეს განიცდის. სოფლიოში, აი სადღაც ნიკარაგუაში რო ვიღაცა დაჩაგრეს, იმის მაგივრადაც ეს განიცდის და პლუს ძალიან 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 პროფესიონალია თავისი საქმის რა, ანუ აი ეს ორი თვისება არის ადამიანში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ეს თავისი საქმის პროფესიონალიზმი და ის ძალიან პუნქტუალურობა და ანუ არ ვიცი რა, ანუ აი რაღაცა მიზერულ ხელფასად თეატრში იარო წლების განმავლობაში ყოველ დილით იღვიძებდე და რაღაც რეპეტიციებს ატარებდე, მაშინ როცა შენი კოლეგები არ მოდიან ხან რეპეტიციებზე და აი რაღაცა უბედურებაში მე არ მახსოვს რომ სოფოს რეპეტიცია გაეცდინოს ან არ მისულიყოს. აი ხაც ონლაინ რეპეტიციები აქვთ რაღაცა. აა, მიმდინარეობს რეპეტიციები. ძალიან მოგვიგებია. რეპეტიციები აქვთ, ონლაინ რეპეტიციები უბრალოდ ხა ონლაინ რაღაცა. ვისი სპექტაკლი იდგმევა, შეგვიძლია ვთქვათ? მიხეილ მრევლიშვილის რეჟისორობით იდგმება სპექტაკლი ცილინდრი და აუცილებლად დავაანონსებთ როცა. ანუ აი ერთი სული აქვთ რომ თქვან რომ აი გავიხსენით ხო რაღაცა ესეთი რომ პირდაპირ. ეხლა იმიტომ არ ვჩერდებით რომ სპექტაკლში თავარი კიდევ არის ტექსტუალური მხარე რა თქმა უნდა და თუ ჩვენ მზად ვიქნებით ტექსტუალური კუთხით, თუ ყველა მსახიობს გვიცოდინება, რას ვაკეთებთ, მე უკვე თეატრს გავიხსენებ თუ უკვე სცენაზე შევარდები. პირდაპირ, პირდაპირ, ისე როგორი მონატრება იცის ამ ყველაფერს. ტექსტუალური მხარე და ეს მაგი სამაგიდო მუშაობა, ასე რომ ვთქვათ, აღარ დაგჭირდება და ქონია ესეთი მომენტი ოდესმე, რომ აი ვთქვათ, ამდენი ხანი დაგესვენოს თეატრისგან. ჩემ ცხოვრებაში არ ყოფილა ესეთი. არ ყოფილა. ოთო, შენ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა, რომ შენ ფორტუნა გიღიმის. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ხალხი ფორტუნას მიიღებს და ზოგადად. ჩვენი ფორტუნა ხო გიღიმის და გიღიმის, მაგრამ აი რო ამბობენ, ხო იცი, რომ აი მთავარი ის კი არ არის, რომ რამდენად ბევრი ფული გაქვს. მთავარია რამდენად მდიდარი ადამიანი ხარ და სადღაც სწორი გამონათქვამია ჩემისაზე, იმიტომ რომ სწორი, სწორი გამონათქვამია. ხალხმა შექმნა, ანუ პიროვნულად ხო გამონათქვამია. ოთონემსაძე ხალხმა შექმნა, ხო ასეა. და იყო მომენტი, როდესაც ხალხმა ძალიან გაწყენინა შენ, ხო იყო ესეთი? იყო. ოღონდ რა ხალხის რაღაც კატეგორია. კატეგორია, რა თქმა უნდა, მასაზე არ ამბობ. და არ ველოდებოდი უბრალოდ, იმიტომ რომ არ მეგონა თუ ეს ადამიანები არ იქნებოდნენ გათვითცნობიერებულები იმ საქმეში, რაც მაშინ მევაკეთებდი, ანუ ეს იყო მერე მივგამოანალიზე და მივხვდი რომ ამ ადამიანებმა უბრალოდ არ იცოდნენ და არც არავინ აუხსნა რომ იქ მე საერთოდ არაფერ შუაში არ ყოფილიყარ და იყო პერიოდი როცა ძალიან აწყენი ვიყო, იმიტომ რომ მართლა არაფერი არ დამიშავები, ანუ კარგის მეტი არაფერი არ მიკეთებია და უბრალოდ ვერ მივხვდი რატო იყო ამ ხელა აგრესია ჩვენს მიმართ წამოსული, ზოგადად ვთვლი ხოლმე რომ როცა შენი ქვეყნის შვილი საზღვარგარეთ მიდის და შენი ქვეყნის სახელი გაქვს, ძალიან ბევრს ადამიანს შეიძლება გავიხსენო რომელიც შეიძლება არ იყოს ისეთი ძლიერი როგორც უნდა ყოფილიყო, მაგრამ რა აი რანაირად უნდა მომიბრუნდეს ენა და თქვა ცუდი, ანუ მე იმას არ მომფროს ადმე სუსტი იყო ვიყავი, მაგრამ ანუ რა ვიცი, ანუ
ერთ-ერთი ასპარეზი, სადაც შეიძლება და გამომეყენებინა, ჩემთვის გამოვიყენე ჩემი ქვეყნისთვის და ზუსტად ეს არ დამიფასა არავინ და აი მაგაზე ვბრაზდებოდი. დღევანდელი გადმოსახედიდანაც ასე ფიქრობ? დღევანდელი გადმოსახედიდან ბევრ ადამიან, ბევრ სხვა ადამიანზე ვბრაზდები. არა ხალ ხალხზე, ანუ არასდროს არ ყოფილი და გაბრაზებული, იმიტომ რომ ყოველთვის ვიცოდი რომ უბრალოდ ინფორმაციის ნაკლებობა იყო ეს და ანუ არა ინფორმირებული ადამიანის საქციელი იყო ის, რაც მაშინ აკეთებდნენ რა და ანუ შესაბამისად მეწინა, მაგრამ სიგრძე მალე გადამდის ხოლმე და გადამიერა. ეს იყო თათან ამ ხელა ტალღა იყო. მესმის, იმიტომ რომ ეს გადასალახადად ძალიან რთულია და აუცილებლად დაგისვა ამ კითხვას, რომ რამდენად რთულია, როდესაც ოთო სცენაზე დგას, იღებს კონკურსში მონაწილეობას, ან ზოგადად მისთვის მნიშვნელოვანია ის დღე, აი როგორი ხარ შენ სოფო ასეთ დროს. აი ძალიან მარტივად რო გითხრათ, ჩემთვის ჯერ საქართველოს ვარსკვლავიდან დაწყებული იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ რო გამოაცხადეს საქართველოს ვარსკვლავის გამარჯვებული გახდა, 200 რო გავიგე, გული წამივიდა და უკვე რომ მომასულიერე სცენაზე ბუშტები და ისინი იყო. ანუ წარმოიდგინეთ, ჩემი რამხელა დაგროვილი ამ პერიოდის მანძილზე, რამხელა დაგროვილი ემოცია იყო, რომ უცე ვეღარ გავუძელი და გული წამივიდა ბედნიერებისგან და მე რო ესეთ მდგომარეობაში ვარ, ესე რომ მიხარია და რო შევდივარ, ვერ მივაჩვიე რა, რომ ყველაფერს ვიგებ რა, აზრი არა, რა განერვიულს მოდის და რის გამო? არა, მართლა ესია, რამდენი კონკურსი წყופილა, არ ჩავთვლი. არა, ყველა სასაცილო რა არის, აი караოკე შოუებიც კი მოვიგე ყველა. ხო და ეს რაღაცა ეს თვითონ წავიდე და გადაფხიკე და მოიგე უნდა ვიყიდე იქ იქაც მოიგე. იქნებოდა რაღაცა ხდება ოთო. აი ეგ ნამდვილად უნდა წადო ჩემის აზრით, იმიტომ რომ ნიჭიერებას, ესეთ ადამიანობას და ძალიან კარგ ოჯახს უხდება ეს გადაფხიკე და მოიგე. რატომაც არა. პროექტები. ეს არის ჩემპიონი ეს ბიჭი, რომელიც ოთო ნემსაძეა. როკი ბალდუა. სოფლიო რეკორდსმენი. პრინციპში მართლა ხوار ყოფილა ესეთი რამე, რომ ამერიკული პროექტი ორჯერ მოეგოს კონკურსანტს და პლუს ჯეოსტარიც მოეგოს და ეკივოკის მოეგოს და კიდე რა ვიცი თუ კი რაიმე პროექტები არსებობს, ბრავოც და ძალიან ბევრი რა ვიცი. ხო, ნუ მოკლედ ჩამონათვალს აღარ მიუყვებით, ზოგადად ეს არის ბრავალგზის გამარჯვებული. ბრავალგზის ნატანჯი. ხო, ნატანჯი რატო გამარჯვებული თქო? გამარჯვებული ვარ, მაგრამ აი მინდა მაგაზე თქვა ერთი ორი სიტყვა, რომ იმ პროცესში აი რაღაცა მანიაკალიზმი ჩამომიყალიბდა და როცა პროექტში ვარ, კარგად გძნობ თავს რა. და პროექტი რომ დამთავრდება, მე რეიჩენს ხომ მე თავს ნერვული პრობლემები რა, ანუ იმიტომ რომ მთელი ეს ფსიქოლოგიური სტრესი და წნეხი მე რეიჩენს ხომ პროექტების მე თავს და რეალურად ძალიან ძიმე შედეგამდე შეიძლება მიგიყვანოს ადამიანი და ერთი ორჯერ ამის ძალიან გამექცა რა მე და ნუ დროულად უშველე თავს რა და დროულად ავიყვანე თავს, რა შეიძლება სერიოზული ნიშნები მქონდა შიზოფრენიის და სხვა ჯორის გუშველა საქართველოს ვარსკვლავში. კი, საქართველოს ვარსკვლავში მივედი თუ რა, ყველაფერი მორჩა და დამშვიდა ჩასწორებში. კი. დაალაგდა. რა შეიძლება საზღორგარეთიდან შემოთავაზებებს? Ну, გასაგებია, რომ ქართული ბაზარი არ არის რაღაცა საოცარი და აქ შოუ ბიზნესი დიდ თანხებს ვერ იშოვი და ასე და ასე შემდეგ. თუმცა მე მაინტერესებს რაიმე შემოთავაზება თუ ქონია საზღორგარეთიდან ისეთი, რაზეც უარი გითქავს და კონკრეტული ძალიან ბევრი იყო ეგეთ შემოთავაზება რუსეთიდან. მიზეზი ძალიან მარტივია, გორელი კაცი ვარ და არასდროს არ ვიმღერებ. ანუ მე არ თვლი რომ სად რუსეთში ხარ რაღაცა გამოვის კორპორატიულად ჩატარებისთვის ვიღაცები უნდა ლანძღოთ. ეს სრული სიგიჟე და სისულელი არის, ეს ჩვეულებრივი შოუ ბიზნესია და ფულის ვისაც უნდა სადაც უნდა იქ გააკეთებს. უბრალოდ ფული არ უნდა ვიშოვოთ ჩვენი გმირების სახელების ფეხის გათევის ფონზე და ფული არ უნდა ვიშოვოთ ჩვენი ქვეყნისთვის რაღაცა დამანგრეველი მესიჯების წარმოთქმის ფონზე და ფული არ უნდა ვიშოვოთ ოკუპანტურად. მე მქონდა შემოთავაზება რუსეთიდან ძალიან ბევრჯერ, ჯერ მაშინ ძალიან პატარაც ვიყავი, აი იმ დროიდან მახსოვს, 20 წლის ბიჭი ვიყავი და შეგნებულად თქვი უარი, იმიტომ რომ უბრალოდ არ შემეცო. ანუ მე არ ვამბობ იმას, რომ სადღაც ვიღაც რო ჩავიდეს და კონცერტი ჩაატაროს და ფული შოუს, ეს არ არის დანაშაული. ეს არის სრული სისულელი და ხშირად მარაზმს აწყობდები ხოლმე სოციალურ ქსელებში, ვიღაცებს რაგინებენ და ლანძღავენ. ეს არ უნდა ქნათ ესე, იმიტომ რომ ის იმ ადამიანის სპეციალური პროფესიაა და
მერენა მოხდა რომ რუსეთში კონცერტი ქონდა, მაგრამ უნდა ვიცოდით სად, როგორ და რანაირად უნდა ქონდეს კონცერტი რა, ანუ თითილ მოედანზე როდი გახარ და რუსი ჯარისკაცის ფორმაში რომ ღერიხარ, უკვე ძალიან ცუც აქციას აკეთებ. მე ესე ვთქვი. ოთო, შენ დააფიქსირე უკვე შენი აზრი, რას არ გააკეთებ არასოდეს, თუმცა შენ არ გეთაკილება ძალიან ბევრი რამ, რაც არის ერთადერთის მანიშნებელი, რომ შენ ხარ საოცარი ადამიანი, ამის დამეთანხმება ყველა, დიდიან პატარებიან და დაწუნებული. არა, ეგრე არ ხდება, იმიტომ რომ არსებობს რაღაცა შენი მე, ის რა ქვია, იქ თითქოს თავმოყარეობა ის ეს, მაგრამ შენ იმდენ რამეზე ხარ წასული, შენი პატარა ცხოვრების განმავლობაში თუ შეიძლება და ასე თქვენს არც ისეთი ასაკი არ გაქვს შენ, რომ საყვარელი ადამიანების გამო ბევრი ისეთი საქციელი ჩაგიდენია, რასაც ანუ რასაც ძალიან ძლიერი ადამიანები ვერ გააკეთებდნენ. მე აქ არ ჩამოვთვლი კონკრეტულად რაზე მაქვს საუბარი, თუმცა ამისთვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო. იმიტომ რომ აი ასეთი ბევრი ქართველი რომ არსებობდეს და არა მხოლოდ ქართველი, სოფლიოს მასშტაბით, სოფლიო ერებში რომ არსებობდნენ ესეთი პიროვნებები, თქვენ ვიქნებოდით ძალიან კარგად. პიროლოგო. არა, ხო ესეა. სოფო ხომ ხე ხო მიხვდი მე რაზეც საუბრობ. ამიტომ შენ ხარ უბედნიერესი, იმიტომ რომ ყავს ოთო. ესეთი ოთო, რომელიც შენ გამო ყველაფერს გააკეთებს, ეს ზუსტად იცოდე და ანალოგიურად შენ ყავს საოცარი სოფო, რომელიც აი ხა დაგველაპარაკება და არ გატირებს შენ არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ემზადება საახალწლო განწყობის შესაქმნელად სახლში. დღეს ჩამოვიდა თუ კი რაიმე დიზაინისთვის საჭირო იყო. აი კი რაღაცები გავახსენე და იმიტომ. ოღონდ ჯერ მე გავაკეთებ პატარა მოკლე კომენტს და ამ პატარას. აღარ შემიძლია ხალხო. აღარ შემიძლია. აი ტუალეტის ქაღალდიშიც კითხულის ბაბუა ხატი, აი. დედას გეფიცებით, ანუ. საფას დამზადებით. ცხოვრობდით აქამდე ერთ ოთახიანში, ხა ცოტა დიდ სახლში გადმოვედი ცოტა ხანია. სადაც ჩემი ადგილი არისო. აი მართლა კედელზე მეძინა რა, ანუ ყველგან არ ნაძვის ხეიდგა, ან რაღაც ახაცო დეკორაცია, ან რაღაცა ირემი მოხტო და ან რაღაც, ანუ არ ვიცი, ფიფქია მირტყავდა თავში იმ ჯოხს, ან რაღაცა ხდებოდა რა. აი აბაზანაში რომ შედიხარ, აი აბაზანის ფარდაც კი თოვლის ბაბუა გიყურებს. ეს დიდი ბედნიერებაა. ანუ მე საუყევი ხა მაგამ ბავშვი, ანუ არ ჩამორჩი. ხო, მაგრამ აი საპირფარეშოს ქაღალდი მაინც მითი რა ქვია, თოვლის ბაბუა. თოვლის ბაბუას აყენებს შეურაცხყოფას და ვერ აუხსნის. არა, გამომწევა შეიძლება მაგის ეგ დეკორაცია გვერდზედებს. აი უბრალოდ ეს არის. ეს მაგიდეთ ეგეთი არ მართლა არ მინახავს, აი ონლაინ დაგუბლავ და არ მინდოდა. მოკლედ ეს ამ ყველაფრით დედა ჩემი მამა რაგებს იტალიიდან. გავდივართ ერთად მაღაზიებში, ის რეკავს კამერით დედა ეს ეს და ეგეც ესა შეიძლება გამწარებული და სხვათაშორის 18 კილო არის ახლა ჩემი ამანათი, რომელიც უნდა წამოვიღო. ძალიან დიდი მადლობა დედას, რომელიც აუცილებლად ისმენს ფორტუნა ჯის მეშობით და გვიყურებს Facebook-ზე, მოვიკითხოთ და ჯანმრთელობა. ხო და ჯანმრთელობა უსურვოთ დედებს და არა მხოლოდ დედებს, ოჯახის წევრებს ყველას. ეს პანდემია იგადაიარა. ხო და როგორი რთულია წარმომიდგენია შენთვის და მისთვის, იმიტომ რომ სავარაუდო ჩამოდიოდა ხოლმე ამ დროს, მაგრამ აი ახლა მიმოსვლის ზაფხულში სულ ჩვენთან იყო ხოლმე და ახლა ამ ზაფხულს ვერანაირად ვერ მოხერხდა. დიდი იმედი ვიქონიოთ რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე დასრულდება. პრინციპში სასაუბრო ძალიან ბევრი გვაქვს, მაგრამ რომ არ დავაპრემიეროთ სიმღერა და ისე გაგიშვათ გამორიცხულია. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში სახელწოდება გვითხარი ალბომის, რომელ სიმღერასაც ვაპრემიერებთ, ვინ არის ტექსტის ავტორი, ვინ არის კომპოზიტორი, დეტალურად რომ გვესა ალბომი ლავამნეზია, თვითონ ეს სიმღერა ჯერ კლიპია გადასაღებები და მომზადებული ვიყავი კლიპი, როცა უკრაინული ძალიან მაგარი ჯგუფი და ფიზიკურად ვეღარ გადავიღეთ ეს კლიპი. ეს ყველაფერი ცოტა რომ იწყნარდება ალბათ ჩამოვლენ ჩემი მეგობრები და ამ კლიპზე მუშაობა გაგრძელდება. არის ძალიან ფართომასშტაბიან გადაღებები საუბარი როგორც საქართველოს ტერიტორიაზე, ისე უკრაინაში. სუსტად ამ სიმღერის გამო არა დღეს რაც პრეზენტაცია იქნება, ანუ მე ვამბობ ალბომის სახელზე. ის სიმღერა რა თქმა უნდა პირველად ფორტუნას ეთერში იქნება, არ იქნება სხვაგან, როგორც ხდება ხოლმე ჩემს მუსიკალურ ამბებში. დიდი მადლობა ფორტუნას ესეთი მეგობრობისთვის და ყველა თქვენს რადიო სადგურს ძალიან დიდი მადლობა ჩვენ იმისთვის, რომ ამდენი სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ 11 წელია უკვე, მე 12 წელი დაიწყო, რაც ჩვენ მეგობრები ვართ და 12 წელი ჩვენი მეგობრობის, 23 წელი ფორტუნას დაბადებიდან და ქორწინების კი არა და სიყვარულის 6 წელი. მოკლედ 25 აგვისტოს მე დავრეკე. დღეს რა სიმღერაც მოგიტანე, არის ქართულენოვანი, თუმცა შიგნით ინგლისურენოვანი მისამღერიც აქვს ერთი.
სიმღერას ქვია Love You Need You, მიყვარხარ და მჭირდები. ის ეძღვნება. ეძღვნება ყველა იმ ადამიანს, ვინც თავს მიტოვებულად თვლის. იცოდეთ, რომ ყოველთვის არსებობენ ის ადამიანები, როცა თავს მარტო გრძნობთ, ვისაც ძალიან მჭირდებით და ძალიან უყვარვართ. ასე რომ, არასოდეს არ ჩახაროთ თავი, გაიღიმეთ, იყავით ბედნიერები და ყოველთვის იყავით სიყვარულის მხარეს. როგორი ლამაზი სიტყვებით ვისმენთ აი ახლა უკვე სიმღერის პრემიერას, ჩვენ ყველაფერი ვთქვით, კომპოზიტორის თქვით. კომპოზიტორი არ გვითქოს, კომპოზიტორი არის ზურა მოსიავა, ჩვენი პატარა გენიოსი, ძალიან ჩემი კარგი მეგობარი, ნუნიჭერის მაჩვი. სიმღერის ავტორია ზურა მოსიავა, ტექსტის ავტორია სანდრო ლორთქიფანიძე. სანდრო დაჩე. კი, ჩვენი ყველა სანდრო. ნუ არანჟირება ლიმბო მიუზიკი. ეს ჩემი ჯგუფზია საუბარი. სტუდია Fresh Fish Studio Archil Bediashvili-თან ერთად. ძალიან დიდი მადლობა მუშაობას და Betholab-ს ძალიან დიდი მადლობა. და აქ თუ არა რაიმე ისეთი საიდუმლო, რომელსაც ერთმანეთსაც კი არეუბნებია. ანუ რა თქმა უნდა, რაღაცა იქნება. რა, როგორი ვთქვათ? მე არ მაქვს ეგეთი საიდუმლო. არ, კარგი, ხო. საპო. ანუ მე მეგონა რომ ერთად თუ გაქვთ რა მაგის კაცი არ მოგვიკლავს ერთად, რა ვიცი. ცალცალკე თუ გაქვთ. ცალცალკეც არ მოგვიკლავს. როგორ არ მოგვიკლავს? არ შეიძლება ამას ამ დამა რაღაც ჩაფლული ყავდეს რაღაც, არ ვიცი, ეს ისეთია რომ. ეს ისეთია, ხო, დამტყვენი ძალა პირველ ხოთოს არც გაა. მე მართლა არ მოქ არაფერი ისეთ საიდუმლო რომ მალავდე. ამბობენ რომ ცხოვრებაში ყველაფერი უნდა მოსინჯო, რას ვერ გაბედავთ თქვენ თვითონ და რის მოსინჯვას ურჩევთ სხვას. სხვათა შორის ძალიან მინდა რომ გადავხდე ხიდიდან რეზინიანი თოკით და საავადმყოფოდ 20-ს გამო ვერასდროს ვერ გავკედავ მაგას, იმიტომ რომ რო დამინახოს გული გაუსკდება. ხო. რომ აქედა რო ხდები, ზიპლაინით არ გამიშვა საიმე. იმიტომ რომ ძალიან მეშინია სიმაღლეს. ანუ გული მიმდიოდა ისე მინდოდა ზიპლაინზე და უსაფრთხო დაიცვა რანაირად ვერ შემ ვერც ერთ შემთხვევაში ვერ იქნება ეგეთ რაღაცას. არის რაღაცა პროცენტი რისკის, ანუ ანუ რისკის პროცენტი, ეგრე მაგაში რომ ვიყო მაგაში. აი, ცხვირს რომ წაიმტრო, მე მე მიხვდები რომ ესეთი. ხო და არ მე და ზიპლაინი და წავიმტრიო, ხო და ძიშავი ხცე. არა, არა, მე მე დენი ხვები, არ თუ დეპლე ხვები, თუ რაღაცა ქვია მაგას ბონდიში. ანუ ცხვირი წავტრება რა, ეგ კისრის მოტე. ხო. ეს თავს გაიგლე, ჯარი. უნდა მოვასწრო კითხვები ერთი ცუდი ძრული გამონათქვამი, რომელიც ყველაზე ზუსტად ერგება თქვენს ცხოვრებას. ისო არამკეთებო ვაბრო მიწკია გაჭირებულს ხო აღმართი და ეწიო კი ეგეც არის ეგეც არის კი შენ თქვი უკვე გაშინებს თუ არა იყო გულწრფელი ბოლომდე გახსნილი ნაკლებად ნაცნობი ადამიანებისთვის არა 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 არასოდეს ყველა ჩემი ძალიან შინაური ანუ 3 მილიონი კაცი და ყველას თავს მაკაცო ბარადეული ახალგაზრდობა და ბევრი ფული რომ შემოგთავაზო, რას გაიღებდით სანაცვლოდ ხოლმე? ყველაფერს, დავაი, მიდი მაგარია. ხო, რა ვიცი მე. ანუ ეს არის ბარადეული ახალგაზრდობა და ბევრი ფული, მაგარია, არავინ არ თქვა თუ არის, ძა მაგარია, რა ცუდია. ესე იგი, ორეულს რომ შეხვდეთ, სოფოს, ოთო ოთოს, ან რა ვიცი სხვა სახელი ერქვას თუ მინდა. ჰარიპოტერი. რა ურთიერთობა გექნებოდათ? ძალიან შევიყვარებდი. მაგრავი ძმაკაცები, რა ვარ. ბაზელიკი მეყოლებოდა რა. ფოდიში რუსულ სიტყვიზა. ხო. არა ზამგეჟმაკაცი მოყოლა. მე თქვენ ერთმანეს ისედაც ესე ავსებთ ზუსტად და სულ არ გჭირდებათ ორეულები, მაგრამ კარგი ვერსია იყო. რა ასაკში მივხვდით რომ უკვე გაიზარდეთ და გარკვეული პასუხისმგებლობა გამოვა? მე 16 წლის ასაკში. მე პატარა, ხო, 17 წლის ასაკში. როცა პირველი ხელფასი ავიდა. ანუ სიმართლე რომ გითხრობ, მე უფრო პატარა. დედა რო წავიდა 14 წლის ვიყავი და იქიდან დამოუკიდებლად ცხოვრობ ამიტომ 14 წლის ასაკში. ანუ არც мама არ მყავდა გორჩი, აი როგორც მშობელი, ანუ ნახულობდი კი, მაგრამ აღზრდა სხვა რამეა და არც დედა ბებიამ გამოზარდა იმ 14 წლიდან და ამიტომ ვთვლი რომ და უკვე დამოუკიდებელი გოგო ვიყავ. და კიდე ერთ კითხვას მოვასწრებ, როცა განვლილ ცხოვრებაზე ფიქრობთ, რა გაკვირვებთ ყველაზე მეტად? როგორ მოვასწარი ამდენი? რატო ვერ მოვასწარი უფრო მეტად? და თქვენ იცით რომ კიდევ რამდენი მაგარი რაღაც გელოდება ცხოვრებაში? თავარი ამბავი გითხარით რა, რომ ურსულად არის. პატარა ცაფცაფიშას უნდა ყავდეს პატარა ცუფცუფალები. ოღონდ არ ვიცით რამდენი ცაფიცუფები იქნებიან. და ეხოსკოპი აქვს მალე გასაკეთებელი ხა 1-10 წელი. ჯერ ვერ დავინახავთ უკითხეს. როგორ ფიქრობთ ხა მაყურებელი და მსმენელი ვიზე ფიქრობს ამ ყველაფერს? მომყვანე რა, შენ ძაღლია რაც. პატარა ზღარჩვზე. სოპოტო, ძალიან დიდი მადლობა ესეთი სასიამოვნო ეთერისთვის. 1 საათი ვისაუბრეთ და არაჩვეულებრივი ემოციები დაგვიტოვეთ სტუდიაში. პრემიერა გვაჩუქეთ და მინდა წინასწარ მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, ბედნიერება გისურვოთ და ჯანმრთელობა პირველ რიგში. ჩვენ ყველას გილოცავთ ახალწელს. ამ ადგილებში, სადაც ხართ, ყველას უყვარხართ თავარი სამცხოვრებას. გილოცავთ, გილოცავთ დამდეგს ყველას. ბედნიერი ახალი წელი გქონდეთ. ბედნიერად.